a tutte le compagne mie ci sono sempre scire, che problema che ta, quindi mi sembra che con le cose da te. Pirelli, insomma, nazionale motivo per stancare, insomma, un po' scita tutto. Beh, vi prendiamo adesso più veloce concreto lì, per la prima la prima visione, fatto di capo di questa qua. Già l'hanno visto lì, tu l'hanno concreto il magalizmo di Panda, tu lo buttano a Sciomlo, ne per la data, di tu non so come trovo basta. Ma tu ci ha parlato dei gumi, ma è stato sempre lo scucciato, se ci sono gumi, ma sa che lo fanno zagata che è trasporto di sgamo, e tu mi utite il zima zero, mi ti costa una sciolla. La nazione non trova abbastanza più problema, e la cazzo mi metto le bitte di cui le badasce, e poi sulla tonica curia. Non sam so caro tare, mi è marcia sbuzzo la tonica, mi è marcia sbuzzo utana gnob, la tonica pica curias, vinaidan, la cazzo squa mi metto le bitte a vita, da squa mi metto le bitte a sfruttate da che te sganzate. Prima lezione era corretto lì a re, mi sono credan, saubari mazze, tipo se guarda, capisci, galeanci, nazionale trovo abbastanza, quello che ho cargatizzato, raoden, c'è una ciao da tattura, c'è un mio già che da pirata a me, si sono scelis, sapete, nasce dalla fine, la tana da opiri spide, solet, im, assolutamente, clan, martolo, sono stata a forzire cioè scalaci da chilometri e chilometri, mega architetti che la chiamano da, tana mi buzzoli, in quella in Adamia in Tangerta, mi sono fatto tavi gadado, da mega architetti, ma sono fatto effetti medrosci a mezzolasci. Tu calcoli a sati in copero, da ho pensato che doveva, su pro cargat, ah, ho scatto tutto bene e bulli, da lo sai, ho gadato tutti i buzzola, cioè mi ho fatto scatto sarcemat, da Adamia mi ero disat, Arzi un kit hafsu rachte buda sakartveloshi imperioshi adamiani romsa da romeli tsaito da zainteresebula im movlenebit rats imperioshi khteboda sakartveloshi chamudis faktivrat chvens khalkhis mier gamorjebul ase vtkat pozitsias ikaves svatashoris pirvel nomrat da ვროლთ სასიცხულოა ის რომ შემდეგ ისაკეთებს ამისთან და განცხადებებს. აი იყო საუბარი თავიდან როცა კაკულე 4 წელს შემდგო მან პოლიტიკური ეს ხო ტაიმაუტი ქონდა აღებული 4 წელს შემდეგ დაბრუნდა ყაზათ ხეთიდან ფოჩი და პირველი პოლიტიკური განცხადება რაც გააკეთა ის ითხოვდა მერის პოსტზე კონკურსის გამოცხადებას. მე თუმცა იყო ის რომ მან არ მიიღო ამ კონკურსში მონაწილეობა და იგივე პარტიის წევრები პირად საუბრებში ამბობდნენ რომ მაჟორიტარმა ეკაფესელემ არ მიიღებინა მონაწილეობის მიღება იმიტომ რომ იმ დროს თქვენ იყავით ეკაფესელეს ფავორიტი მერის პოსტზე რომელიც გიჭერდა თუ ხარს და მან საერთოდ შესთავაზა პარტიის ადგილობრივი ორგანიზაციის თავმჯდომარეობა ირაკლის. ანუ ამ ყველაფერზე იყო თავის დროზე ლაპარაკი? იცით რა შეასაქმე, როდესაც ბატონ ირაკლი ჩამოვიდა საქართველოში, მიუხედავად იმისა, ჩვენ ვიცოდით მისი წარსული შესახებ და პოლიტიკური მოღვაწეობის შესახებ, ფიქრობდით, რომ მეტნაკლებად რაღაცნაირად გამოგვიყენებინა მისი პოლიტიკური ასე ვთქვათ ხედვაც და ის განწყობაც და შესაძლებლობა რომელიც მას გააჩნდა. ამიტომ იყო რომ ჩვენ მას შეთავაზეთ, მისი სურვილიც იყო რომ ის დამდგარიყო ჩვენს გვერდში, მიუხედავად იმისა რომ ის აღებულობდა ამ ბრძოლაში მონაწილეობას, ჩვენ მაინც მივეცით მას შანსი რათა თავისი შესაძლებლობები. ანუ თქვენი ინფორმაციით იყო ეს საუბარი მაჟორიტარსა და ანუ ეგონი შეთავაზება თუნდაც არა გარიგება, ვთქვათ, თუნდაც შეთავაზების დონეზე, რომ ირაკლის არ მიიღო კონკურსში მონაწილეობა და ის დაინიშნებოდა პარტიის თავმჯდომარედ. თქვენ იცით, რომ რამოდენიმე კანდიდატურა არსებობდა, სწორედ ის კანდიდატურები, რომლებიც მართლაც მონაწილეობდნენ ამ ასე ვთქვათ ბრძოლაში, მათ სრული ლეგიტიმაცია და უფლება ჰქონდათ, რომ მიიღოთ ამ კონკურსში მონაწილეობა. თუმცა ბატონ ირაკლისაც შეეძლო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად მორალური თვალსაზრისით მას შესაძლებელი შესაძლებელი იყო, რომ თავი შეეკავებინა ასე ვთქვათ მერის პოსტზე. ამიტომ შემდეგ მოხდა ის მეორე ეტაპი, რაღაცნაირად ჩვენ დავუახლოვდით ეხლა ის მანამდეც ვიცნობდი მე.
არის უცოდი მისი ასე თქვა გამოცდილება და ფიქრობდი რომ შესაძლებელი იყო და ალბათ აუცილებელიც რომ მომავალში გამოვლეკენებინა ხო როგორც ასე თქვა პოლიტიკური შეხედულება მისი ამიტომ ეს შანსი მიეცა მას რა თქმა უნდა ჩემი მხრიდანაც მე გადამწყვეტის ხმა მქონდა და მე დავთანხმდი თუმცა რაღაცა სხვა შეხედულებებიც ჰქონდა მე შეხედულებებიც გავაცანა გავუტოლეკას ყოველ შემთხვევაში ეს მოხდა ის რაც ჩვენი გუნდი ჩვენი მაჟორიტარი ამ სიტყვებს ვით აკეთებს ერთად განცხადებებს და ამბობდა რომ ფოთის მერი ყოფილი თანაგუნდელი გიწოდეთ მან ანუ თქვენ ქართულად ცნებაში აღარ რჩებით ეს ერთხელ დაპირისპირება იყო პარტიის შიგნით, საქალაქო ორგანიზაციაში თუ ზოგადად ქართულად ცნებაში და ცენტრალურ ოფისში თუ იციან ამის შესახებ ამ სახის და რა სახის დაპირისპირებაც არის დღეს ფოთში სიმართლე გითხრათ მას ძალიან მაინტერესებს თუ ცენტრალურ ოფისს მეწოდა მისი ასე ვთქვათ განცხადების შესახებ თუ იყო იმასთან შეთანხმებული მაგრამ მაინტერესებს მე როგორც ვიცი მსგავსი შეთანხმება არ ყოფილა სამწუხაროა თუ ეს ასე ხდება ვინაიდან ყველა მიცის რომ მე ვარ ქართული ოცნების წევრი მე ვარ ამ კოალიციის შემადგენელი ნაწილი რომელმაც ყველაფერი გავიღე იმისათვის რომ გაიმარჯვა ქართული ოცნებას და მომავალში ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის რომ მომავალში გაიმარჯოს ქართული ოცნება უბრალოდ სამწუხაროა ის ფაქტი რომ რაღაც სხვა შეხედულება გააჩნია თქვენ რას უკავშირებთ რომ ესეთი დაპირისპირება წარმოვიდა და პირდაპირ გიპირისპირდებათ ირაკლისოდეთ ყოფილ თანაგუნდელს იქ ამბობს რომ ნაციონალურ მოძრაობასთან ხართ გარიგებაში შესული ასევე ამბობს რომ ქალაქთან დაკავშირებით კონკრეტულ საქმეებში გააკრიტიკებთ ამბობს რომ არაფერი არ კეთდება ქალაქში თქვენ რას უკავშირებთ თქვათ ირაკლი კაკულიას ის გავს განცხადებებს მე რაღაც შტაბიშტილებო უჩება ისეთი რომ ვიღაცა ძალიან სურს რომ აპრილ წელში უფრო მეტი თეზი დაიჭიროს ალბათ ესეთი სურათი იხატება ვინაიდან პრობლემა ფაქტურად არ არსებობს და ვიღაცანაც ძალით ქმნის მართლაც და ვინ არის ეს ვიღაცა თქვენ როგორ გიყურებთ არ ვიცი შესაძლებელია ცუდი ხმები ცუდი ენები ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე მას ვესაუბრე რამოდენიმე ჯერ ბატონ ირაკლის და უთხარი რომ მე ვარ ამ ქალაქის ხელმძღვანელი, მე უბრალოდ ვერ დახუჭავ თვალებს ვერანაირ სამართლობაზე და უკანონობაზე. ვინც არ უნდა იყოს ის, რა რანგის ადამიანიც არ უნდა იყოს, ნებისმიერი ადამიანის, ასე ვთქვათ, საპირისპირო დამგები და კონკრეტულად რაზე იყო საუბარი დროს სამართლობასთან დაკავშირებით, კონკრეტულად ის სამართლობაზე გიწევდათ თვალის დახუჭვა და არ დახუჭვა. უნებრივია არსებობს სხვადასხვა საკითხები, ახლა კონკრეტულად უბრალოდ თავშევი გავა დაკონკრეტებისაგან, მაგრამ არსებობს საკითხები, სადაც მიმაჩნია, რომ ზედმეტი ჩარევა არ არის აუცილებელი. აქ საუბარია მაჟორიტარზე. თუნდაც არა, ამ შემთხვევაში მე თავშევი გავა მხოლოდ ახლა მაჟორიტარის სეგეთუთ ერთამის რომ როცა საერთო ასე ვთქვათ კოალიციის წევრები ხდებიან ერთ ასე ვთქვათ შეიძლება იქ წარმოიშვა სხვადასხვა განსხვავებული აზრი ხო ამიტომ მე მიმაჩნია რომ რაც სამართლებრივად სწორი არის ეს უნდა მივიღოთ რაც უსამართლობა რა თქმა უნდა იმას უნდა ასე ვთქვათ დაუპირისპირდეთ იყო საუბარი რომ თქვენ ყველა მითითებას ხებულობდით მაჟორიტარისგან და დამოუკიდებლად ვერ ღებულობდით გადაწყვეტილებას. ამბობენ ისეც, რომ თქვენ შორის დაიძაბა ურთიერთობა მას შემდეგ, რაც პატრიარქი ჩამოვიდა. ნიშნულ დღეს თქვენ და საკრებულოს თავმჯდომარე სუფრაზე მოხვდით პატრიარქთან და პრეზიდენტთან ერთად. ჩვენი ინფორმაციით ასევე სწორედ ამ არ გამოიწვევ ეს ეს გაღიზიანება და თქვენ ფისაყოდურად კიდეც რომ რატომ დაჯექით პრეზიდენტის გვერდზე და რატომ მოხდა ისე რომ რაღაც სადღეგრძელოებსაც კი ცვამდით მასთან ერთად. ანუ იყო ამაზე საუბარი, სწორედ ამის შემდგომ იყო საუბარი, სწორედ ამის შემდგომ წამოვიდა დაპირისპირება თქვენ შორის და ეს დაძაბული ურთიერთობები და ანუ შემდგომ განვითარდა ისე მომენტები, როგორც ახლა არის. ეს ნაციონალისტთან ალიანსში და
ხო, თუნდაც სწორედ ამის შემდგომ გაკეთდა განცხადებები, იგივე იდაპი კაკულიას სწორედ ამის შემდგომ მოხდა ის, რომ მაჟორიტარმა გამართა ფოთში თათბირი, ესე ვთქვათ, თავის თანაგუნდელებთან ერთად და ანუ იყავს გას რაღაცას ნამდვილად ქონდა თუ არა ადგილი და რა სახის საყვედური იყო მისგან ის, რომ ახლა რატო იჯექით პრეზიდენტთან თუ რა რას ქონდა განაცხადება მიზეზი რა იყო განაცხადების? არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, ალბათ აღარ დავმალავდა სახეზე ნამდვილად ეთქობოდა კალბოტონიკას, რომ ნამდვილად ასე ვთქვათ, უსიამოვნო ეჩვენა ის ფაქტი, რომ მე ვიჩექი პატრიარქის გვერდში და იმ სუფრასთან, სადაც იჯდა თვითონ პრეზიდენტი. სიმართლე გითხრათ, რომ მე და ბატონი დავითი საერთოდ არ ვაპირებდით ასე ვთქვათ დაჯდობას სუფრასთან, ვინაიდან ფიქრობდით, რომ ჩვენი პალებულება იყო, რომ სტუმრებს განსაკუთრებულ პატრიარქს პატრიარქისთვის ყურადღება მიმოიქცია. მაგრამ ეს იყო თვითონ პატრიარქის სურვილი, კურთხევა იმისა, რომ ჩვენ მსხვერპლავით იმ სუფრაზე. ბუნებრივია უარსებით ხოდით და ასე აღმოჩნდით, ასე ვთქვათ, იმ სუფრაზე. ამიტომ ამ დროს მიიღეთ მართლა მაჟორიტარისგან ერთ-ერთ სასაყვედურო SMS-ი, რომ რატომ ხდით მის სუფრაზე. ან თუნდაც სიტყვერი საყვედური თუ მიიღეთ, ან განაცხენება უბრალოდ შეიძლება არ ყოფილიყო საყვედური, მაგრამ განაცხენება. ეს ვიტყვი, რომ ეთყობოდა კიდევაც, რომ რატომაც განაცხენდა, უბრალოდ არ ვიცი რატომ, მან არ იცოდა, უბრალოდ თუ ვისი კუთხევიდან ვისი თხოვნით მოხდა ჩვენი იქ. ანუ ძირითადად მისი პრეტენზია განაცხადება, რომ გამოიწვია თქვენ, რომ რატომ მოხდით პრეზიდენტთან, რატომ დაჯექით სუფრასთან და პრეზიდენტს რატომ გამოელაპარაკეთ ამან, თუ ის, რომ პატრიარქის გვერდზე რატომ იყავით და მას ხომ არ უნდა თქვა პატრიარქის გვერდზე ჯდომა? სიმართლე გითხრა, ნამდვილად არ ვიცი რას ფიქრობს და რა უნდა, შეიძლება პირადად კითხო, პრობლემა არ არსებობს, ალბათ თვითონ გაგცემ პასუხს ამაზე, იმიტომ არ ვიცი ახლა მე რაც ფერი. რა თქმა უნდა, ალბათ ეს ერთმანეს დაემატა ყველაფერი, რომ მე მინდა გითხრათ, რომ ამე არც კალბოტონიკასთან მაგ დაპირისპირება, მე თვითონ არა ვარ ესეთი ადამიანი, ვინმეს დაუპირისპირდე, სულ არიდებ ხოლმე, არა კონფლიქტური ადამიანი ვარ, მინდა გითხრათ. ასევე ბატონ ირაკლი კაკულიასთანაც. ანუ ძირითადი პრეტენზია, რასაც გიყენებდა კაკულია, ის იყო, რომ თქვენ ხებულობთ ესპირო მოგადაწყვეტილებებს და არ ხდება გუნდთან თქვენ პოზიციის და გადაწყვეტილების შეჯერება. სამწუხაროა ის, რომ ბერეკვა ბატონ კაკულია თვითონ მე ის ფუნქციებში და საკითხებში, როგორც შეიძლება ყოველდღიურად, როდესაც ასობით ადამიანი მოდის, ასე ვთქვათ, მომართვით დახმარების მიზნით, სხვადასხვა, რა თქმა უნდა, მეჯერადი მატერიალური დახმარება იქნება თუ სტაციონარული დახმარება, როგორც შეიძლება მე ეს ერთპიროვნულად არ გადავწყვეტო. ამიტომ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამას გულისხმობდა ერთპიროვნულ გადაწყვეტილებებში. ან თქვენ ფიქრობთ, რომ ამის გარდა სახის საკითხებს გულისხმობდა, როცა ამბობდა, რომ ერთპიროვნულად ხებულობ გადაწყვეტილებებს, ხარ იყო იქ თქვა სხვა საკითხებზე, იქ ქალაქთან მიმართებაში? სხვა მაინც რა თქვენ რას გულისხმობთ? ახლა სხვა რა უნდა იყოს? მე მაქვს პროექტები ქალაქთან მიმართებაში, ამას რა თქმა უნდა, ჩვენ თანამშრომლობთ მაჟორიტარ დეპუტატთან, რა თქმა უნდა, მე ჩემი შეხედვა მაქვს, ჩემი შეხედულება, თუ როგორი უნდა იყოს ხვალინდელი ფოთი. აქედან გამომდინარე, თუ ვინმეს რაღაც კორექტირების შეტანა უნდა, ყველა საკამის უფლება, ნება, პრობლემა არ არსებობს, მაგრამ იმ დონეზე ვასრულებთ ჩვენ სამუშაოს, თვითმმართველობა, რომ არ ამგონია ვინმეს მაინდამაინც ხშირი, ასე ვთქვათ, პოზიციის შეცვლა მოუწიოს. ჩვენ მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგი ურთიერთობა საკრებულოსთან, საკრებულოს თითქმის ყველა წევრთან, მათ შორის საკრებულოს თავმჯდომარესთან, ბატონ დავითთან. ეს წლების განმავლობაში ესეთ კომუნიკაცია და ურთიერთობა არ ყოფილა, რაც სამწუხაროა და რაც აისახებოდა ჩვენი ქალაქის განვითარებაზე, მომავალზე. დღეს ეს ურთიერთობა დარეგულირდა. მე ვფიქრობ, რომ ვიღაცას მართლა არ აწყობს, არ ვიცი რატომ, მაგრამ ესეთი შტაბიჭირება მიშდება, რომ არ აწყობს აი ესეთი ერთიანი თვითმართველობა. ნუ ახლა განცხადებას როგორც აკეთებს ბატონ ირაკლი კაკულია, მე არ ვიცი ამას ვინ ავალებს და ვინ ეუბნება, ამაზე თვითონ უნდა გააკეთოს განმარტება, მაგრამ შტაბიჭირება მიშდება, რომ დაალაგებულ ქალაქში, როდესაც დაალაგებული ურთიერთობაა,
სული უშდება შეიძლება იყოს ეს მაჟორიტარი და რატომ დააცხობდეს მის ქალაქში მსგავსი დაპირისპირება და პრობლემები ან რეალურად არ ვიცი მე უბრალოდ ვიპირისპირდები მხოლოდ და მხოლოდ იმას რაც არ მომწონს და ალბათ უსამართლობას და უკანონობას არავის არ ეგონოს რომ არავის არ ეშლება არაფერი მათ შორის შეიძლება ქალბატონეკაცაც ძალიან ბევრი რამ შეეშალოს ასევე ბატონ ირაკლისაც რა თქმა უნდა მეც ბუნებრივია ჩვენ ერთმანეთს უნდა მიუთითოთ ხო და ეს უნდა იყოს ჩვენთვის მისაღები ისე არ გამოახა მარტო მაინც მაინც მერმა ასე თქვა მითითება და საყვედური მიიღოს სიტყვაზე არ კიდე მიუთითოს და ეს შეასრულოს ასევე მე ვფიქრობ რომ სხვებაც უნდა გააკეთონ ეგ როცა ან დაპირისპირებამდე იყო მართლა ის, რომ ყველა დავალებას, ყველა რაღაც ერთგვარ განკარგულებებს ძირითადად მაჟორიტარი იძლეოდა. იგივე თუნდაც ბიუჯეტის განაწილებასთან დაკავშირებით, კონკრეტულ პროექტების დაფინანსებასთან დაკავშირებით. ასევე იყო საუბარი, რომ სწორედ მაჟორიტარმა გასცა, რომ საჯარო მოხელეებისთვის პრემიების გაცემა შემძლარი იყო და თანხა მოიღო. თვითონ გააკეთა ამაზე განცხადება, რომ მისი გადაწყვეტილებით ეს თანხა შემდგომ დაემატა სოციალურ პაკეტს. თუმცა ვიცით, რომ ჯერ არ დამატებულა ამ კონკრეტული თანხა. რა თქმა უნდა, არ დავმალავდა, რა თქმა უნდა, ფაქტები არსებობს, სხვადასხვა ფაქტები, ახლა კონკრეტულად პირდაპირ გეტყვით რა არის ბიუჯეტის სახელოში მონაწილეობა არ მიუღია. მიუხედავად არც კორექტირება შეუტანია და არც მოფილმა ამაზე საუბარი, ამას ნამდვილად ვერ დავაბრალებ. რა თქმა უნდა, არსებობს რაღაც პატარა-პატარა განსხვავებული საკითხები, რომელმაც შეიძლება გამოიწვია კიდევაც ეს უთანხმოება, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვართ დაპირისპირებულები. არა, პირადად ჩემი მხრიდან ეს არ. მე ვარ კოალიცია ქართული ოცნების წევრი და როგორც შეიძლება მე დაუპირისპირდე კოალიცია. მე შეიძლება ინდივიდუალურად პიროვნებას, ასე ვთქვათ, მოსაზრებას აღარ დავეთანხმო, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ რაღაც დაპირისპირება ხდება და რაღაც ასე ვთქვათ საოცრებელი. ჩვენი ყოფილი თანაგუნდელი, იცით რა არის, ჯერ კიდევ საკითხავია, სარცანია ვისი თანაგუნდელია და ეს საკითხავია თუ კაკულია ვისი თანაგუნდელია. ამიტომ ვინ ვისი თანაგუნდელია, ეს საკითხავია ნამდვილად მინდა გითხრათ. იყო საუბარი მასთან დაკავშირებით, რომ მაჟორიტარს და ვიდაკ კაკულეს მოთხოვნა იყო 53-მდე თანამშრომელს დაეტოვებინა და ადგილი მერის თანამშრომელს. და თუმცა ატესტაციის შედეგებით და თქვენი გადაწყვეტილებით ეს ციფრი შემცირდა 60-მდე, დღეს მიგომარები დაახლოებით 60-მდე ადამიანზეა საუბარი ხო გათავისუფლებასთან დაკავშირებით. იყო ნამდვილად ესე მითითება ბესელიასგან ან თვითონ ქართული ოცნებისგან, თუნდაც რჩევა რეკომენდაცია, რამდენი ადამიანი შეგემცირებინათ? მინდა გითხრათ, რომ თავიდან მე ფალბატონია კა იცახოდა ერთხანდეს, რომ ჩვენ არ უნდა დავემსგავსოთ წინახელისუფლებას. რა თქმა უნდა, ესეთი მასიური განთავისუფლებები არ უნდა არსებობდეს. აქედან გამომდინარე, ამიტომ გაიწელა ყოველ შემთხვევაში ეს პროცესი და მინდა გითხრათ, რომ რამდენჯერმე ეს თვითონ განაცხადა ბატონ ერაკლი კაკულიამ, რომ თითქოს ხელი აღარ აუკანკალდება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? მე არც ეს პლუსი არ დაუწერე, ყველას მინუსი დაუწერე, ასე აი ესეთი საუბრები. მე მინდა გითხრათ, რომ არა ეს ხალხი მე გულისხმიერიაში მომშავე ადამიანებს დაახლოებით მათმა უმრავლესობა ქართულ ოცნებას მისახმა მე ამაში ვარ დარწმუნებული და ეს ასე რომ არ ყოფილიყო რა თქმა უნდა სხვადასხვა სამსახურებში როგორც საჯარო ისე კერძო ვერწმუნდათ რომ ჩვენ ამ გამარჯვებას ვერ მოიპოვებით მე თუმცა თქვენ მიგაჩნიათ რომ როცა დაიჭირათ ქართული ოცნებისთვის რომ როგორც მანათეთი რეგულაკული ამბობს რომ იმიტომ რომ არის ნაციონალური მოძრაობის წევრი იმიტომ რომ წინა წლებში მუშაობდა მართლ ყოფილ მართლ გუნდთან არ უნდა რჩებოდეს დღეისათვის თანამდებობაზე ანუ ეს პრინციპი რამდენად სამართლიანად მიგაჩნიათ რა არის არავითარ შემთხვევაში თქვენ ასე უგანსაზღვრავად და მით უმეტეს მე მითხრა რომ ქართული ბატონი რეგულაკულიასაც მიმართულო ასე არ შეიძლება ადამიანების დაყოფა პარტიული ნიშნით ნაციონალურ მოძრაობაში ცხოვრენ ნორმალური ადამიანები ის იყო უბრალოდ სათავე საიდანაც მოდიოდა ეს ყველაფერი და ვინაიდან ნაციონალურ მოძრაობაში იყო ადამიანი არ შეიძლება მისი გარიყვა და საერთოდ არცად მიიღება და ასე კომისიაში პროვანივით მათი ასე ვთქვათ სხვა პოზიციაზე გადაყვანა
ამიტომ მე ეს არასწორად მიმაჩნია. მე როგორც ქალაქის მერე ვაცხადებ, ვამბობ, რომ მე ვარ ყველას მერე, აბსოლუტურად ყველა პარტიის წარმომადგენელი, ვინც არ უნდა იყოს ეს. რა თქმა უნდა, თუ ადამიანი ახლა კაპულია როგორც ძანე თუ დამნაშავეა და კრიმინალია, რა თქმა უნდა არსებობს საგამოძიებო ორგანოები და მიხედავენ ამ სამსახურს და თუ მას რამე ფაქტები გააჩნია, შეუძლია პირდაპირ მიმართოს და თუ მალავს, ისიც პრობლემა არის, მივიდა გითხრა. ანუ პაპულეს ამ განცხადებას და თქვენს დანაშაულებას ნაციონალურ მოძრობასთან გარიგებაში შესვლაზე წინ უძღოდა მაჟორიტარის კაბინეტში გამართული თათბირი, თეს პრესი წერდა მაგალითად იმაზე, რომ სადაც კაპულია მაჟორიტასთან, ესე ვთქვათ, ამტკიცებდა იმას, რომ თქვენ იყავთ ნაციონალურ მოძრობასთან გარიგებაში. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს იყო წინასწარ შეთანხმებული მაჟორიტართან, რაღაცა საერთო პოზიციაზე შეჯერებული და შემდეგ გაკეთდა ეს განცხადებები სწორედ ირაკლისგან? თუ თქვენ თვლით, რომ ეს ირაკლის უბრალოდ სუბიექტური აზრია და სულაც არ ყოფილა თქვენ მაჟორიტართან ან სხვა წევრებთან შეთანხმებული? იმიტომ რომ საუბრობდა იგივე ზვიოჩუბიტიძე, საუბრობდა მაგალითად უდესტურად, რომ თქვენ ნაციონალურ მოძრობასთან მიყავით კავშირში. არ ვიცი, ნამდვილად ვერ გეტყვით. მაგრამ თათბირები და საიდუმლო თათბირები იმართება მის შესახებ ნამდვილად ვერ გეტყვი, უბრალოდ მართლა არ მაქვს იმის ასე ვთქვათ ცუბილი, რომ ეს ვიცოდე, ვინაიდან უმაღრავი საქმე მაქვს და მისახებია ქალაქზე და ანუ მან ზუსტად აი ქალაქის საქმეებთან დაკავშირებით თქვა, რომ თქვენ ვერასრულებთ თქვენს უფლებამოსილებას ისე როგორც საჭიროა და მაგალითად მოიყვანა ესეთი რაღაცა, რომ სამეგრელოს ქუჩაზე იყო გზა გადაკეტილი, მოსახლეობა ითხოვდა, ერთო მანქანები დადის და უკვე წლებია ეს პრობლემა აწუხებს. ასევე საუბრობდა, რომ აღნიშნულ გზის სარემონტო სამუშაოებისთვის იყო ტრანსფერი გამოყოფილი, თუმცა არ სრულდება ეს სამუშაოები და ანუ მიზეზი რა არის, მართლა იყო თუ არა ტრანსფერი გამოყოფილი და მიზეზი რა არის, რატომ სრულდება? და ვინაიდან ასრულდება, სასწრაფო ნაციონალებთან არის კავშირში. მაგრამ სანამ ამ თემა შევეხებოდე, მინდა გითხრათ, რომ ზუსტად ამ პრობლემის გამო ბოლო რიფრის განმავლობაში ორჯერ თუ სამჯერ გადაკეთეს სამეგრელო ქუჩის ასე ვთქვათ მაცხოვრებლობა ეს გზა, იმიტომ რომ ნამდვილად არიან შეწუხებულები. ჩვენ რამდენჯერმე შუამდგომლობით მიმართეთ ეკონომიკის სამინისტროს, ტრანსპორტის სამინისტროს, ვინაიდან მართლაც მიეხედათ, ეს არის სახელმწიფო დანიშნულების გზა, უკვე გამოყოფილია თანხა, ტენდერიც გამოცხადებულია, უკვე გამოვლინდა გამარჯვებული კომპანია და როგორც იცით და როგორც ხედავთ, დაიწყო უკვე სამეგრელოს ქუჩის რეაბილიტაცია. ამას მის სამინისტრო ასრულებს, ხო? ანუ ეს ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩვენი დაქვემდებარების ქვეშიზები არ არის. ზოგი დამეკითხოს ხოლმე ბატონი რაკული აუცილებლად და მერე გააკეთოს განცხადება. საუბრობდა ასე გარდაცვლილ პატიმარზე, ლევან კორტავაზე, ანუ გეგუთის ციხეში გარდაცვლილ პატიმარზე და ამბობდა რაღაცას, რომ თქვენ მას არ გაუწიეთ მატერიალური დახმარება. როდესაც პირველივე დღეებში, როდესაც ჩამოასვენეთ მიცვალებული, მე მივიდი ოჯახში, მიუსამძიმრე. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა შესაძლებლობა გამოვიყენეთ იმისთვის, რომ ოჯახისთვის გამოიწია დახმარება, მათ შორის სასახლეც გაუკეთეთ, ასევე სხვადასხვა ტრანსპორტის მომსახურების ქუთაისში ექსპერტიზაზე მოწასვლა, ასე შემდეგ, ასევე 500 ლარიანი ერთჯერადი მატერიალური დახმარება გაუწიეთ, რაც ჩვენს ფარგლებში იყო შესაძლებლობის დაგვარად, აი მაქსიმალური დახმარება გაუწიეთ. ოჯახი ბუნებრივია ითხოვს უფრო მეტს, აქედან გამომდინარე უბრალოდ მათ შენი გაოცება გამოიწვია იმან, რომ რატო ფას თვითონს ფლობისკენ გამოიშვილეს ხელი, თვითონს არანაირი დახმარება არ გავიწევია. ჩვენ რაც კანონის ფარგლებში ითვალისწინებდა, მაქსიმალური გავაკეთეთ, ახლა უკანონობას გამოდოთ ეს ჩავიდეთ. ასე საუბრობდა ვისოლზე, კომპანია ვისოლზე, რომელსაც ერთ-ერთი ვალდებულები თუნდა ეშენებია ფუჩი კინოთეატრი. მისი თქმით არსებობს სიტყვერი შეთანხმება მერსსა და ვისოლის წარმომადგენლებს შორის, ეს კინოთეატრი არ აშენდება. და ერთგვარი ესეთი პოზიცია ჰქონდა მას, რომ ქალაქში ერთი კარგი საქმე, რომელიც დაიწყო წინა ხელისუფლებაში, ახლანდელი მერი, ამჟამინდელი მერი არ ასრულებს. ანუ რეალურად მართლა არის საუბარი იმაზე, რომ არ აშენდეს ეს კინოთეატრი და ვისოლმა ნაკეთი ვალდებულებები არ შეასრულოს? არა, რა თქმა უნდა, პირიქით, ეს ვალდებულება, როდესაც დაეკისრა ვის, უბრალოდ ვისოლმა შემოგთავაზა წინადადები და თქვა, მხოლოდ მოლაპარაკების დონეზეა შემოგთავაზა ასეთი რამ, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, შემოთავაზებინა შენობა, ნაგებობა, სადაც ვისოლი ჯგუფი გააკეთებდა ასე ვთქვათ სარემონტო სამუშაოებს, გააკეთებდა კინოთეატრს ძალიან მაღალ დონეზე,
და შეიძლება აპარატურას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და გარას ასე ვთქვათ საკუთრებაში უსასყიდლოდ გადმოცემდა თვითმმართველობას. ამ სწორედ ამ თემაზე მიდის საუბარი, ვისომ გამოხატა თავისი კეთილიმება, რათა აჩუქოს თავისი ვალდებულებაც, ფინანსებიც და თავისი კინოთეატრი თვითმმართველობას. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ შესაძლოა არის ბატონი კაკულია შეყვანილი და ჯობდა რომ ჩემთვის დაეკითხა და უფრო კონკრეტულად ჩავაყენები საქმის გულში. კაკულია ასე ვიქხოდა, რომ რაღაც პარტიის ჩართულობას ითხოვს თვითმმართველობის საქმეებში, ასე გადაწყვეტილების მიღების პროცესში იგამბობს, რომ აი გუნდს უნდა შეეკითხო, თქვა და არასამომავლო კონკრეტულ სამსახურის წარმომადგენელს, არამედ პარტიის გუნდს. თქვენამდეც რაც მიგაჩნიათ, რომ პარტია ჩაერიოს თვითმმართველობის საქმეებში? მე არიცი რას გულისხმობს ამ ეტაპზე ბატონი კაკულია, მაგრამ განცხადებაზე, რომ ყველაფერში უნდა ერეოდეს პარტია, ფიქრობ, რომ ეს არ მიმაჩნია, სწორად თვითმმართველობა არის თვითმმართველობა, მასში ჩარევის უფლება არც პარტიას და არც მაჟორიტარ დეპუტატს არ აქვს, მინდა გითხრათ. აქედან გამომდინარე, შესაძლებელია, რა თქმა უნდა, სხვადასხვა საკითხებში შეიძლება რაღაც აზრის დავეკითხოთ და რაღაც საკითხებში შევჯერდეთ, მაგრამ ის ჩაერიოს და ასე ვთქვათ, მართლობაში მიიღოს მონაწილეობა. საუბარი იყო, რომ წინასაარჩევნო პერიოდში და შემდგომ პერიოდში ქართული ეცნების აქტივისტებს იგი პარტიის წარმომადგენლობა დაპირდა სამუშაო ადგილებს და სწორედ ამანაც გამოიწვია ერთგვარ არად დაპირისპირება და ესე დააძაბა კიდევ უფრო ურთიერთობა, რომ არ მოხდა იმ რაოდენობის ადამიანების შემცირება საჯარო სამსახურებში, რომელსაც ვარაუდობდნენ და ვეღარ ასახავს ქართული ეცნება თავის აქტივისტებს. ანუ თვითონ ირაკი კაკულია მიიჩნევს, რომ მას ხავს გუნდი, რომელიც უნდა დასაქმდეს. თქვენ ანუ ახლა უკვე სანამ გამოცხადდება კონკურსი, ნიშნავთ ადამიანებს მოვალეობის შემსრულებლად, ხო, ამა თუ იმ თანამდებობაზე. თუ ხდება ერთგვარი რეკომენდაციის გაწევა და თუ მოგმართათ თვითონ პარტიამ რომელიმე კონკრეტული ადამიანების ესე ვთქვათ რეკომენდაციით, რომ ამა თუ იმ ადგილზე განიხილოთ მისი პოზიციაც. თუ მოგმართა კონკრეტული ადამიანების სია, თუ წარმოადგინა, ვისაც ისურვებდნენ და რაღაც ერთგვარი რეკომენდაცია თუ გაუწიეს. საქმე იმაში მდგომარეობს, რომ პირიქით მომთხოვეს სია, თუ რა ვაკანტური თანამდებობებია და შემდეგ მითხეს, რომ წარმოადგენენ მაგათ ასე ფოთ. აქედან გამომდინარე, მე ბედნაკლებად ვფიქრობ ამ თემაზე, მაგრამ სხვებსაც უნდა მიეცეს შესაძლებლობა მოხდნენ ამ თუ იმ თანამდებობაზე. ეს არის ყველაზე კარგი საშუალება, ამის არის კონკურსი და კონკურსთან გადაწყვეტოს და კომპეტენტურმა მანამდე კონკურს გამოცხადებამდე დროებით მოვლების შემსრულებელი ნიშნება ხელმძღვანელი პირები და სხვა თანამშრომლები. ამასთან დაკავშირებით, ანუ უკვე თუ არის შერჩეული კადრები და თუ არის ეს პარტიის წარმომადგენლები ვთქვათ? პირადად მე ნამდვილად არ ვჩქარო, ვინაიდან მართლაც მინდა თუ ადამიანს დავნიშნავ თუნდაც მოვალეობის შემსრულებლად, მინდა რომ ის შესაძლებლობდეს დაკავებულ თანამდებობას. ეს ასე ვთქვათ გამოწვეული იმითაც, რომ მე მაქვს და მქონდა სამთვის თანამდებობაში სხვადასხვა ვაკანტური თანამდებობა. თქვენ იცით, რომ მე ვიცე-მერის ბოლო პერიოდში დავნიშნე, იმდენად ვფრთხილობ და იმდენად ასე ვთქვათ, ფრთხილად ვეკითხები ამ საკითხს. ვიცე-მერს დანიშნეთ, უკავშირდებოდა იმას, რომ ერთგვარ დაასწარით ბესელია საკუთარი კადრი დაგენიშნათ, თქვენს მოადგილედ. იყო ამაზე საუბარი? ანუ არ ვიცი, მე რამდენად ქონდა ბესელიას ამის სურვილი, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ კადრებს უნდა განსაზღვრდეს და წვეთდეს თვითონ. როცა მაჟორიტარი გახდა ეკა ბესელია, თქვენ ამბობდით, რომ ტრანსფერის მოზიდვაში გეკნებოდეთ მაჟორიტარის დახმარების იმედი. ხომ არ ფიქრობთ, რომ ერთგვარად რაღაცა ცოტა ქალაქს დააზარალებს, თუნდაც ფინანსების მოზიდვით, თუ პირიქით ფიქრობ? ირაკლი ამბობდა კაკულია, რომ კონკრეტული ინვესტორები ხართ მოძიებული, მაგრამ იმიტომ რომ თქვენიდან აქვს დაპირისპირება, ვერ ხერხდება ამ ინვესტორების რა შეიძლება იყოს ხელშემშლელი ფაქტორი? ნამდვილად არ ვიცი, ეს უბრალოდ სტიტიდან გამოწვეული რაღაც ესეთი სისულელია, თქოს ერიკით მე უშლი და ხელს ასე ვთქვათ ინვესტიციების მოზიდვას. და ამბობს, თვითონ პარტიის ოფისმა გამართა შეხვედრები ინვესტორებთან, ბიურომ გამართა ინვესტორებთან შეხვედრები. თქვენ თუ გაქვთ ამაზე ინფორმაცია, ვინ ინვესტორებზე ასაუბრა? არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, მე როგორც ვიცი, უშინ წინ
ჩამოსულები, აი ისიც არ ვიცი რა ქვეყნიდან და შეიძლება ქართულებიც არიან საერთოდ არ ქვეყნიდან და აი ჩამოსულები, ამიტომ სადიკმენ ჩამოსულები? პირდაპირ გეკუტადნა? სადიკმენ ჩამოსულები, ანუ ბიურო უმასპინძლა, ესე ვთქვი. არ ვიცი, აი ნამდვილად ვერ გეკუ, მე როგორც ინფორმაცია მომივიდა თითქოს და უბრალოდ ეს სიცილიც არის რომ თუ ინვესტორი მოდის, უნებრივია ქალაქის ხელმძღვანელობასთან და მიიყვანო, ხო? არის თვითმმართველობა, არის მერი, არის საკრებულოს თავმჯდომარე და თუ ვინმე არის ახლა ბუტიაობას აგრძელებს, ეს მათი პრობლემაა. აი, შეიძლება ვიღაც იყო და მაჟორიტარმა პარტიის ხელმძღვანელობა და ბიუროს წარმომადგენლობაში ახლა რა ამას ხდები რა, უბრალოდ. რაშოშე ბიუროს ხელმძღვანელი, რაშოშე პარტიის ხელმძღვანელი ინვესტორთან. რამის მიწას გამოუყოფენ თუ რამის შესაძლებლობას მიცემენ თუ ამიტომ რაღაც აბსოლუტურად მიმაჩნიან აი თუ ეს დამოკიდებულება არსებობს. ანუ გამიწვია ხელი შეშლელი პირობები მათი მხრიდან უფრო არის თუნდაც ის რომ თქვა ინვესტორს არ ახვედრებენ ქალაქის მერს და ახვედრებენ ბიუროს წარმომადგენელს. თუ ეს ასე ნამდვილად უფრო ძალიან ცდებიან და ძალიან ცუცად მისაკეთებენ როგორც ქალაქისთვის ისე კარბონი ეკალესელიას როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. სხვადასხვა საკითხებში უბრალოდ მინდა გითხრათ რომ რა თქმა უნდა ეს მხოლოდ მხოლოდ კალბოტონეკაზე არ უნდა იყოს ამოკიდებული თუ თვითონ მიიღებს არ მიიღებს ქალაქი და აქედან გამომდინარე ჩვენ ბუნებრივია თანამშრომლობა ფინანსთა სამინისტროსთან, ეკონომიკის სამინისტროსთან, რეგიონული განვითარების სამინისტროსთან ასე რომ მისი როლი მნიშვნელოვანია მაგრამ მაინდამაინც ახლა დამოკიდებული ვფიქრობ რომ თვითმმართველობა არ უნდა იყოს მაჟორიტარ დეპუტატზე მას აქვს რა თქმა უნდა სხვა საქმეც, სხვა ძალიან მნიშვნელოვანი საქმეც ჩვენი ქალაქის მომავლისთვის, სხვადასხვა კანონების მიღებას გულისხმო. ასევე თვითმმართველობის შესახებაც, ასევე განსაკუთრებული სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით, ასევე სხვადასხვა საკითხებია, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები და ვფიქრობ, ძალიან ბევრი სამუშაო აქვს წინ.